წერამა ენგლედენის აზენდა მულტიმედია ჯგუფმა სტიგმატიმ საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის დარბაზში ახალი პროექტი წარმოადგინეს. ამასთან ეროვნულ ბიბლიოთეკაში მოეწყო ახალი არ ფილმის მუტაციის საპრემიერო ჩვენება. ავტორების თქმით, ფილმში ასახულია ადამიანის დაკრძალვისა და მოცვალების გაპატიოსნების რიტუალი. გარდა ამისა, საღამოზე წარმოდგენილი იყო არ ჯგუფ სტიგმატის ახალი ტრილოგიაც. საუბარი არის დაკრძალვის და მიცვალებულთა გაპატიოსნების რიტუალებზე არის საუბარი, რაც მიმაჩნია, რომ რაც მიმაჩნია, რომ არის ზედმეტობა, ანუ მოყოლებთვის შინაგანად მიმაჩნდა, რომ კრემაცია არის ყველაზე ცივილური ფორმა ადამიანის დაკრძალვის და ამ ფილმებით შევეცადე, რომ გავამეხატა ჩემი შინაგანი პროტესტი. ფილმი არის მუტაციაზე, ადამიანი, რომელიც თავიდან იბადება საკუთარ თავში და ეს ხდება რაღაც ადგილზე მოგონილი რიტუალიდან გამომდინარე, რომელიც იქ მოვიფიქრეთ გადამრავლებმა ჯგუფმა.